Კავკასიის რეგიონში ჩიკაგო-კენტის სამართლის სკოლა 2012 წლიდან ფუნქციონირებს და მას დაარსების თავისი ისტორია აქვს. მისი შექმნა განაპირობა ზოგადად რეგიონში, საქართველოში, სომხეთსა და აზერბაიჯანში იურიდიული განათლების სფეროში არსებულმა საჭიროებებმა. პირველი კომპონენტის გავლის შემდეგ სტუდენტი გარანტირებულად მიიღება ჩიკაგო-კენტის სამართლის სკოლაში და იგი სამართლის მაგისტრის ხარისხს მიიღებს 1 სემესტრის განმავლობაში, ნაცვლად 2 სემესტრისა. პროგრამის უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ წინა სამაგისტრო სწავლების კურსდამთავრებულები გარანტირებულად ხვდებიან სამაგისტრო პროგრამაზე ჩიკაგოში, ილინოისში და გარანტირებულად იღებენ 75%-იან დაფინანსებას. Georgian program is among the very most successful of the programs in sending students to Chicago-Kent College of Law, and I think that's because of the excitement the program has created and the quality of the students that it gets. They are remarkable students with remarkable backgrounds, and they come to Chicago-Kent. This is only the second year of the program in Georgia, and already it has grown and gotten a great reputation and sent us wonderful students to Chicago. ჩიკაგო-კენტის წინა სამაგისტრო პროგრამამ ეს მოლოდინები გაამართლა, გადააჭარბა კიდეც და წელს აუცილებლად მივდივარ ჩიკაგოში, სადაც გავაკეთებ ასევე LL.M-ის პროგრამას ძალიან საინტერესო სპეციალობით. ჩიკაგო-კენტი გვასწავლის კრიტიკულ აზროვნებას, როგორ მოვამზადოთ საკითხი ისე, თითქოს ამას ჩვენი მეტოქე ამზადებს და გუნდური მუშაობის პრინციპს. ჩიკაგო-კენტი სამართლის სკოლა არის საუკეთესო შანსი პრაქტიკოსი იურისტებისათვის გაიღმაონ თავიანთი ცოდნა და შეუსაბამონ იგი თანამედროვე მოთხოვნებს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ქალაქ ჩიკაგოში გავიარე სამაგისტრო პროგრამას, რომელიც პირდაპირ გეტყვით და არ გადავაჭარბებ, ენით აღუწერელი გამოცდილების მომცემი იყო ჩემთვის, როგორც პროფესიული თვალსაზრისით, ასევე ცხოვრებისეული გამოცდილებით. ჩიკაგოში გავატარე 1 სემესტრი შარშან. ეს სემესტრი იყო ძალიან საინტერესო, უაღრესად დიდი ცოდნა და გამოცდილება მომცა, როგორც მე ასევე ჩემ თანაკურსელებს. ვისწავლეთ ამერიკული სამართალი და ასევე საერთაშორისო სამართლის კურსები. ჩიკაგო-კენტის სამართლის სკოლის საქართველოს წარმომადგენლობა, ეს არის შანსი ქართველი სტუდენტებისათვის მიიღონ მაღალ კვალიფიციური განათლება. მე მადლობას ვუხდი მის დამფუძნებლებს და ჩიკაგო-კენტის სამართლის სკოლის წარმომადგენლებს, რომ მისცეს ქართველ სტუდენტებს ასეთი განათლების მიღების შესაძლებლობა. ამ სკოლის მიერ განხორციელებული პროგრამების სწავლების ხარისხი სწორედაც რომ უზრუნველყოფს ქვეყანაში მაღალი დონის იურიდიულ განათლებას. ამიტომ სტუდენტებმაც, მე ვფიქრობ, უნდა ისარგებლონ ამ შემთხვევით და მაქსიმალურად გამოიყენონ ამ სკოლის მიერ განხორციელებული პროგრამები და მიცემული შესაძლებლობები. მე როგორც სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენელი გილოცავ დღევანდელ დღეს და ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება ბევრ ადამიანს წარმატებით გაევლოს ეს სასწავლო კურსი, როგორც აქ, ისე იქ ამერიკის შეერთებულ შტატებში.